საოკუპაციო ძალების მიერ უკრაინის ქალაქ სლავიანსკში საცხოვრებელი კორპუსების სარაკეტო დაბომბვის შედეგად დაღუპულთა რიცხვი 15-მდე გაიზარდა. ამის შესახებ ინფორმაციას უკრაინული მედია აუცილებს. დონეცკის ოლქის სამხედრო ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა თქვა, რომ თავდასხმის შედეგად 24 ადამიანი დაშავდა. მანამდე ცნობილი იყო 22 დაშავებულის შესახებ. პავლო კირილენკოს განცხადებით, მაშველებმა ნანგრევებიდან 5 ადამიანი ამოიყვანეს, მათ შორის 14 წლის გოგონაც. გავრცელებული ცნობით, რუსეთის საოკუპაციო ძალებმა ქალაქის მიმართულებით S-300-ის ტიპის სარაკეტო სისტემებიდან 8 რაკეტა გაუშვეს. ქალაქი სლავიანსკი 14 აპრილს დაიბომბა.